მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. თელ კვირაზე, კვირის დღეებზე. დღეს ორშაბათი იყო, ხო? სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა. სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა. ექვსი დღე, ექვსი დღის პროგნოზი. დავიწყოთ. Სამშაბათი დღე, როგორ ხედავ სამშაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში და საერთოდ ზოგადად. სამშაბათი დღე, ეს მეხება მეც. როგორია სამშაბათი დღე, როგორი იქნება? ნახოთ ესე. ესე. ნახეთ. სამყარო ითხოვს ჩვენგან მეტ აქტივობას. Da, droulat, ragața s-a gătit, gădați cvetas. Ise, rom, araperi arda zaraldes. Da, aravin arda zaraldes. Ai mholut amis mere, ce înșe gudzleba, tamamat nabidis gădat gma. Ți n-a dat și într-o așa, ce înșe gudzlis hels, ai sragața, mă uți esrigebeli problema, romel, ce runa mă uți esrigot. Hogesmit. Kvertchebis oriani, esaris argani, რომელიც იშიფრება ასეთნაირად, გვაქვს გეგმები, გვაქვს მიზნები, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ყველაფერი მოწესრიგებული არ არის ჩვენ ზურგს უკან, ანუ წარსულში, ამიტომ ჩვენ ვერ ვდგავთ ნაბიჯებს, წარმატებულ ნაბიჯებს წინ. აი ესეთი არგანია ეს. აბა ვნახოთ ახლა სამშაბათი დღე კიდევ რა ჩანს სამშაბათ დღესთან დაკავშირებით, ამოვიღოთ. Სამშაბათ დღესთან დაკავშირებით. წყალქვეშა დინებები ჩანს აქ. აქ ჩუმი დარდი ჩანს და ჩუმი რაღაცა, იცით, უკმაყოფილობა ჩანს თქვენი ცხოვრების მიმართ. რაღაცას განიცდით, რაღაცის უკმაყოფილო ხართ, მაგრამ თან იმასაც ეუბნებით საკუთარ თავს, რომ ნუ რას ვიზავ ესეა. რას ვიზავ და იმედი გაქვთ, რომ მოწესრიგდება ეს ყველაფერი. აბა ნახოთ მოწესრიგების პერსპექტივა. სამშაბათი დღის გადასახედიდან. Nahet, ai am coșkis gverdit amovita situația, romelsat, aps da sustebulies, uarcopiti energie bi, da, ai, unda ga ciunot, ai e situația. Romelsat, arsulși, upro actiurii, o, minda vitrat, actiurii, o, ehla, ariu, cu da sustebule. Alkeșa din ebe bi, gamuște ase, rom, energovampirismit, quentan mi martevași. Da sustebulia, da eskargia, da vă vnahot kidev, amovihot. Tkven samqaro saqareli shvili chanhat. Amas shekhedet. Gansatsdelshi, qvelanair problemebshi, samqaro gidgat gverdit da gekhmarebat. Es zalyan kargia. Vnahot samshabati dghis gadasakhedidan, rogor khedav tkven momavalshi. Მომავალში ხედავთ ასე, სამშაბათი დღის გადასახედიდან მომავლიდან მოდის, აი ესეთი ნახეთ, აი ესე მოდის, მოდის, მოდის და გასწორდება. აი ეს გიახლოვდებათ ეს რაღაცა ნაცნობობა, ახალი გაცნობა, ახალი ურთიერთობა და ძალიან ძალიან კმაყოფილი რომ იქნებით ორივე ერთმანეთით მოხიბლულები, ასე ვთქვა, თქვენი ხასიათი, თქვენი გარეგნობით უგებთ, გაუგებთ ერთმანეთს უფრო სწორად. Modit ise moklet shevekitkhot, rogor ganvitardeba es urtiertoba da gadavidet 4 shabat dgheze. Rogor ganvitardeba es urtiertoba. Tsqalkhvesha dinebebshi gamochnda. Tsqalkhvesha dinebebshi gamochnda rom es urtiertoba, nu ragatsa periodi ganvitardeba. Magram itsit ra ari orive uptkhildebit ertmanets es erti mishnoloba. Meore mishnoloba. Ადგილი არ კონდეს აქ პარტნიორის დამოკიდებულება სასმელზე ან რაღაცა გამაბრუებელ საშუალებებზე. აი აქ იყავით ფრთხილად და არ გამოგეპაროთ რამე. პარტნიორის მხრიდან გრძნობები ჩანს თქვენს, თქვენი მისამართით, თქვენი მიმართულებით უბრალოდ. აი ასე. ახლა მეც ვეღარ ვიტყვი ახლა სამშაბათ დღეზე, იმიტომ რომ დანარჩენი დღეებიც მაქვს გასაშიფრი, ასე ვთქვათ. 4 შაბათი დღე, როგორ ხედავთ 4 შაბათ დღეს? ესე იგი სამშაბათი დღე როგორი იყო? სამშაბათი დღე იყო ასეთი, რომ დასუსტებულია ენერგოვამპირიზმი.
რაღაცაზე ფიქრობთ, არსებული სიტუაციით, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით, არ ხართ კმაყოფილი და უკეთესი გინდათ და ის უკეთესი, ну ის უკეთესი, ვთქვათ, ფინანსური არ გამოჩენილა სამშაბათ დღეს, მაგრამ აი ურთიერთობა კი გამოჩნდა, რაღაც ახალი ურთიერთობა იწყება. ოთხშაბათი დღე ნახოთ როგორ ჩანს. ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში ვნახოთ. მეც კარგად ვერთობი ამ ტაროტ თქვენთან ერთად რომ იცოდეთ. ოთხშაბათი დღე რა საინტერესოა. აქ ჩახართ ჩემო კარგო ფინანსური ამბავი ცოტა არ იყო შესუსტებულია და მე მგონი ეს არის უკმაყოფილება თქვენი. სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ აქტივობას. მეტი მოქმედება, მეტი თამამი ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ წინდახედულად ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ შეგიძლია თამამად გადადგათ ნაბიჯები. აბა მოდით აქ შევეკითხოთ. წარსულში უფრო კარგად გრძნობდით თავს თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა პერიოდი ქონდათ წარსულში. შეიძლება გვერდით სანდო ადამიანი გედგათ მამაკაცის სახით. აი ეს მამაკაცი იყო, რომელიც სიძლიერეს გაძლევდათ და ეს გამოჩნდა რაღაცნაირად წარსულში. და ვნახოთ კიდევ ამოვიღოთ, აბა ოთხშაბათ დღეზე. ოთხშაბათი დღე. ღვთის შეწევნა გაქვთ ჩემო კარგო. თქვენ ვინაიდან და რადგანაც აი ეს აღარ კავთ გვერდით. აი ეს პიროვნება ან სიტუაცია. ამ სიტუაციას ჩამოშორებული ხართ. ამიტომ ეხლა უკვე სამყარო გეხმარებათ. ვნახოთ აბა როგორ გეხმარებათ თქვენ სამყარო. რაღაცა მთავრდება. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ახალი პერიოდი იწყება და ეს უკვე კარგია. აბა ვნახოთ რა იწყება. რა იწყება და რომელ სფეროში? ოთხშაბათ დღეზე ვსაუბრობ. ოთხშაბათი დღე და ვნახოთ აბა რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. ოთხშაბათი დღე. თავდება სევდა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სევდა მთავრდება. რომ გონიათ რომ დასრულდა ყველაფერი და მორჩა და ასე შემდეგ. ჩანხართ აქ ცოტა იყოს დაფიქრებული, ფიქრიანი და საკუთარ თავსეულობით. რა დავაშავე ასეთი? რატომ ხდება ჩემს თავს მაინც და მაინც ასე? რატომ ხდება პირად საკითხებში ასეთი თავგადასავლები? რატომ ემართება? რაღაც ეუნებით საკუთარ თავს. შემდეგ მომავლიდან მოდის აი ასეთი პერსპექტივა. შეიძლება ახალი სამსახური იყოს. ახალი სამსახური, მაგრამ რა არის იცით? მაქსიმალურად მარჯვნივარი გადახრილი. ეს უნდა გადმოვიდეს და დადგეს აი ასე. ახალი სამსახური მოდის თქვენკენ გზაშია. გიახლოვდებათ ბედის ხაზზე. ვნახოთ რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ სამსახურით. ნუ ხართ ასეთი ფიქრიანი რა, ძალიან ბევრს ფიქრობთ ამ წარსულზე, ამ მოვლენებზე. იცით, მიდრიკილება გაქვთ თითქმის აი ამ ფიქრებისკენ, რაღაც აი დამძიმებისკენ. რაღაცნაირად თითქმის აი თითქოს ხედავთ კიდევაც როგორ გაქვთ აი სახის კუნთები ჩამოშვებული ამ დარდისგან და ფიქრისგან. ყოველ დილით სარკეში ჩაიხედეთ და აწიეთ ეს ლოყები და ღიმილი გამოიწვიეთ, ღიმილი ტუჩები აწიეთ, ასე სარკეში ჩაიხედეთ და გაუღიმეთ საკუთარ თავს და საერთოდ ეცადეთ რომ პოზიტივი შეინარჩუნოთ დილიდანვე მთელი დღის განმავლობაში. ესე იგი ჩანს პერსპექტივა და ამ დროს ჩანს თქვენი აი ესეთი დაღურემილობა. არ გინდათ რა? ვნახოთ რა არის ხაზზე, ასე ვთქვათ, ბედის ხაზზე. ბედის ხაზზე აი გიჩვენებთ აი ნახეთ. სამყარო გეუბნებათ, რომ არ არის დრო უმოქმედობის.
იმოქმედე ადამიანო, იმოქმედე, აი იმოქმედე და ყველაფერი კარგად იქნება. მოძრაობაში მოდი ცოტა, მოძრაობაში სამყარო გეუნებად. Როგორც გამოწევა ისე. Ეს არის 4 შაბათის პროგრამა. Ანუ 4 შაბათი და 3 შაბათიც საერთოდ ეხლა როგორც ჩანს ისეთი ადამიანის ინფორმაციას მაწვდის და რომ ვინც არის უფრო ფიქრია. Ფიქრშია რა ეს ადამიანი. Ფიქრობს თავის წარუმატებლობაზე, როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსურად. Ფიქრობს ამ ყველაფერზე, რატომ არის სხვა ისე კარგად და მე კიდევ ასე და ასე შემდეგ. Პირიქით, საკუთარ თავს უნდა უთხრათ, რომ სხვაზე უკეთესად ხართ. Სხვაზე უკეთესი პარტნიორი ყავს, სხვაზე უფრო მეტი ბედნიერი ხართ და ასე შემდეგ. Და ნახეთ მე რე სიტყვას იცით რა ძალა აქვს. Ხუთშაბათი დღე როგორ ხედავთ? ხუთშაბათ დღეს და ოცნებები. Ну, адре უფრო ოცნებობდით, იმიტომ რომ адре უკეთესადაც იყავით ფინანსურად. Адре საკუთარ თავს უფლებას აძლევდით, რომ ასე ვთქვათ, გეოცნებათ. ხუთშაბათი დღე. Აქ ჩანს პრობლემების გადალახვა და თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. რაღაცა ბევრი პრობლემები გაქვთ აქ. Ეს პრობლემები ყველაფერი პატარავდება, თანდათანობით პატარავდება და თქვენ კიდე ასე ვთქვათ, ძლიერდებით და ძლიერდებით, მაგრამ ეს როგორი ბრძოლა იცით, რომ აი თან რო გიჭირთ ეს ბრძოლა. Შეიძლება სხვისთვის ძალიან ადვილი არის ეს ბრძოლა, მაგრამ აი თქვენ გიჭირთ ეს ბრძოლა. Ძნელად მოგდით. Და ამასთან დაკავშირებით ფიქრობთ. Რა არის ეს, რატო ხდება ასე? Ეხლა მე გეკითხებით ერთ რაღაცას, მორწმუნე ხართ, სამყაროსთან ახლოს გახართ? Იქნებ ეს ერთგვარი განსაცდელია თქვენთვის, რომ რაღაცა სწორად არ აკეთებთ. Იქნებ მინიშნება. Იქნებ თქვენი გზით არ მიდიხართ და რაღაცა სხვა ვარიანტებით ართულებთ თქვენ ცხოვრებას. Ესეც შეიძლება. Მაშინ ვარიანტები უნდა შეცვალოთ. Სცენარი არის შეუცვლელი. Მაგრამ ვარიანტები შეგიძლიათ რომ შეცვალოთ. Მაგალითად, სცენარი გთავაზობთ აი ასეთ ძნელად მოსაპოვებელ ფინანსებს, სამუშაოს, რაღაც სირთულეებს, ხო? შეცვალეთ სცენარი. Აი ნახოთ სცენარი, რა სცენარზე გახართ ახლა თქვენ, ნახოთ. სცენარი, რომელსაც გადიხართ. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებებში, ანუ რაც უნდა იცოდეთ. Რაც უნდა იცოდეთ, წესით თქვენ უნდა იყოთ აი ამ მდგომარეობაში. ფინანსები ყველამდე. Მაგრამ არ არის. Იმიტომ რომ რაღაცას არასწორად აკეთებთ. Აბა ნახოთ, რა არის ის, რაც არ მოსწონს სამყაროს თქვენი ეს ნაბიჯები ნახოთ. Რა არის ის? ეს არის სევდა. Სევდა ტირილი ვიშვიში. Სევდა ტირილი ვიშვიში. Რასაც ასხივებთ, რასაც ავლენთ და რასაც აჩვენებთ სამყაროს, იმას გიგზავნით სამყაროც. ტირი ხართ, ვიშვიშებთ, რატო ვარ ასე, რატო ისე, რატო ასე, ამასვე გიგზავნით სარკისებური პრინციპით სამყარო. რა ქნა სამყარო? Რასაც ასხივებთ, იმას გიგზავნით. გამოასხივებთ პოზიტივს, თუნდაც არ ქონდეთ ფინანსური მდგომარეობა კარგად, ხო? თქვენ მაინც უნდა თქვათ და მაყოფილი უნდა იყოთ იმ სიტუაციით, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. აგრეთვე ის ბინაც შეიძლება იყოს პატარა, მცირე ფართობი, მაგრამ იმისი კმაყოფილი უნდა იყოთ და თქვენ ნახავთ, რომ ისეთი ვარიანტი მოგეცემათ, ისეთი საშუალება მოგეცემათ, რომ თქვენ 3-ჯერ, 4-ჯერ მეტი ფართობი გექნებათ მომავალში. საიდან არ ვიცი, შეიძლება ვიღაცამ გაჩუქოთ, ან სესხი აიღოთ, ან თქვენ თვითონ გაგიჩნდეთ საშუალება, რომ იყიდოთ ბინა. მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება. Რატო? როგორ? განწყობა. განწყობა შეიცვალეთ. Ну ვიშვიშებთ, ну ტირი ხართ. Გაქვთ ვიწრო ფართობი, ხო? Მადლობა უთხარით ღმერთს, რომ აი ეს ფართობი მაინც გაქვთ და სხვას ისიც არა აქვს, ხო გესმით? მადლობა უთხარით სამყაროს ღმერთს, რომ ღმერთო მადლობთ, რომ თავზე არ მაწვიმს, არ მათოვს, ქარში არ ვარ, წვიმაში არ ვარ, ჭერი მაქვს.
და ასე შემდეგ. Მადლობა ღმერთო აი ამ კედლებისთვის, ამ ჭერისთვის, ამ ჩემი საძინებისთვის და ასე შემდეგ. Მადლობა, მადლობა, მადლობა. Როცა მადლობას ეთქვით სამყაროს, სამყაროს ეს უხარია. Უხარია რომ მე ამ ადამიანს აი ეს მივეცი და ის მადლობას მიხდის და წარმოიდგინე მე რომ ამდენს მივცემ, რამდენ მადლობას გადამიხდის. Გესმით, აი სამყაროს უყვარს, როცა ჩვენ მადლობას ვეუბნებით. Ამიტომ ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ და ნახეთ ახლა მე თქვენ რომ გესაუბრებით, მიყურებს აი ეს არკანი, ღვთისმადლი. Ზუსტად ვსაუბრობდი მადლიერებაზე და ამოვიდა კიდევაც ღვთისმადლი თქვენთვის. Ძალიან მალე, ძალიან მალე თქვენ თქვენთან მოვა ღვთისმადლი. Ეს რომელი დღე არის, ხუთშაბათი? Ხო, კარგი, იყოს ხუთშაბათი თუნდაც. Საერთოდ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა თქვენს მომავალზე. Უკვე ეს ხუთშაბათი, ოთხშაბათი, სამშაბათი კი აღარ არის, უბრალოდ ჩანს თქვენი ყოფა. თქვენი ეხლანდელი ყოფა, თქვენი განცდები, რომ ნერვიულობთ იმაზე, ამაზე, ყველაფერზე ნერვიულობთ, ყველაფერი გაკლიათ ცოტა. ყველაფერი გაკლიათ და ფიქრობთ, რომელი ერთი შეივსოთ, რომელ ერთზე იფიქროთ. აი ესეა. Ეს არის ხუთშაბათი. Ნახოთ ახლა პარასკევ დღეს როგორ ხედავს. Მოდით შევამოკლოთ ვიდეო, კარგი, თქვენი ნებართვით. ესე იგი პარასკევი, შაბათი და კვირა, აი ესე გავაკეთოთ. პარასკევ, შაბათ და კვირას როგორ ხედავს ტარო? Პარასკევ, შაბათ და კვირას როგორ ხედავს ტარო? პარასკევი, შაბათი და კვირა. Paraskevi, šabati, kvira. Paraskevi, šabati, da kvira. Rācum da icodet, magram tkoen aricit. Gelo debat didi betnieriba ro icodet, da karze mogat gebat aies didi betnieriba. Es aris monet ebis mepe. Meure nahevari, tkoeni bedi. Თქვენი ბედი და აბა ჭკვიანად იყავით და ყურადღებით იყავით, რომ არ გაგეპაროთ ეს პერსპექტივა. Შეიძლება გამოჩნდეს პიროვნება და ნუ რაღაცნაირად სერიოზულად არ მიუდგეთ, გესმით? ჭკვიანურად, მაგონევრულად და სერიოზულად მიუდექით, რომ არ გაგეპაროთ ეს ვარიანტი და ეს პერსპექტივა. აი ეს თქვენი მეორე ნახევარი, რომელიც გელოდებათ მომავლიდან. Ფინანსებიც გექნებათ და შესანიშნავი მეუღლეც გეყოლებათ, მეტი რა გინდათ ბედნიერებისთვის. Ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ, აქ ჩანხართ გამოწვევა სამყაროდან, რომ თქვენ უნდა, ასე ვთქვათ, დასერიოზულდეთ კი არა და ეხლა ვეკითხვით. Იმპერატორი ქალი ამოვიდა. იმპერატორი ქალი ეს არის, მოდით ასე ვთქვათ, იმიჯი შეიცვალეთ, რაღაცა უნდა შეცვალოთ, იცით? არ ვიცი, გარეგნობა თუ რაღაცა, სტილი შეიცვალეთ, რომ უფრო შარმი გქონდეთ, მეტი შარმი და მიმზიდველობა და თუ ეს ყველაფერი გაქვთ, მაშინ აღარ არის საჭირო, მაგრამ რაღაცა არის საჭირო, რაღაცა მიდგომა, რაღაცა საკითხების მიმართ, გესმით? აი მეორე ნახევართან, მამაკაცთან დამოკიდებულებაში რაღაცა უნდა შეცვალოთ, რაღაცა მეტი სიბრძნე, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული. ეს ზოგადად ეს ქალი არის, ნახეთ როგორ მომხიბლავია, ხედავთ? როგორ მომხიბლავი, ქარიზმატული, დიპლომატიური, ჭკვიანი, მომავალი დედა. ეს არის სიმბოლო, აგრეთვე ფეხმძიმე ქალის სიმბოლოც არის. ასე რომ თქვენ მომავლიდან მოდის ბედნიერება და აგრეთვე აი ესეთი თქვენი მდგომარეობაც, ვისაც რა თქმა უნდა დედობა უნდა, ვისაც დაოჯახება უნდა, ეს არის თქვენი ინფორმაცია. ეს არის თქვენი ინფორმაცია. იმპერატორი ქალი და მონეტების მეფე. ამაზე საუკეთესო რა უნდა იყოს, რა უნდა ინატროს ადამიანმა ბედნიერებისთვის. მართალია ეს მოკლე პერიოდში არ მოხდება, იმიტომ რომ აქ ამოვიდა აი ეს მოლოდინის რეჟიმი. აი ეს აჩერებს ამ სიტუაციას, მოლოდინის რეჟიმია. Თქვენ ძალიან უკვირდებით ყველაფერს, ძალიან უკვირდებით ადამიანებს. აი პირდაპირ ჭოგრიტით უყურებთ ყველაფერს, იმან ასე თქვა, ამან ესე თქვა, იმან რატომ არ დამირეკა, რატომ არ მოვიდა და ასე შემდეგ ყველაფერს. და იცით რა, ამ ძიებაში ძალიან ბევრი ქალბატონი და მამაკაცი კარგავს მეორე ნახევარს. Არ არის საჭირო ეს, ცხოვრება საერთოდ ლატარია, ხო?
შეიძლება ერთი ნახვით შეუყვარდეთ ქალს და მამაკაცებს და ჯვარი დაიწერონ და ბედნიერები იყვნენ სიცოცხლის ბოლომდე. Მაგრამ არის შემთხვევა, როცა 7 წელი იცნობენ, დადიან, დადიან, მერე შეუღდებიან და მალევე შორდებიან ერთმანეთს. ესეც ხო ხდება არა? Ამიტომ ეს ისეთი ამბავია, რომ არ გინდათ ბევრი ჩაგირკიტება და ჩაძიება, რომ აი ის ასე, ეს ესე, გაკითხვები და ასე შემდეგ. Და ზოგადად საერთოდ მოდით შევეკითხოთ კვირა, როგორი იქნება, ამ კვირის დღეები, როგორი იქნება. კვირის დღეები, როგორი იქნება. Თქვენი ჩანაფიქრი და კვირის დღეები. Შეიძლება ეს მოხდეს ხვალ, ზეკ, მაზეკ და ასე შემდეგ თქვენი ჩანაფიქრი. Ნახოთ სამი არკანის ინფორმაცია. Გადასარევი. Გადასარევი ჩემო კარგებო. Stagnacia gadadis tsarsulshi. Stagnaciuri tkveni mdgomarova, stagnacia kho itsit rats aris. Umokmedoba. Ro ai areperi ar gamodis ra. Ეს უმოქმედობა წარსულში გადადის, იმიტომ რომ გადახრილია მარცხნივ, შეხოწრეულ და როშლით. ხო და გავიწყდეთ. მარცხნივ არის გადახრილი და მომავლიდან მოდის ნახეთ რა მხელასი ხარული. მარჯვნივ არის ეს. ჩემგან მარჯვნივ. აი ესე გადმოვა, გადმოვა, გადმოვა და მოგიახლოვდებათ. Ანუ თქვენს ბედის ხაზზე, ენერგოინფორმაციულ ველზე არის ესეთი მომენტი, რომელიც გიახლოვდებათ თქვენ. Ეს არის გამარჯვება, სულიერი გამარჯვება, ხო? Აი რაღაც. Აი ძალიან ისეთი დიდი გამარჯვება და დიდი სიხარულია. Და აგრეთვე ტრიუმფალური სვლა, წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. ესეც. ესეც გიახლოვდებათ. წყალქვეშა დინებები, რომელიც ჯერ თქვენ არ იცით. ესეც რა თქმა უნდა გამარჯვებაა. Აი ჩემო კარგებო, მომავლიდან მოდის ერთი გამარჯვება, მეორე გამარჯვება. Დაოჯახების თემაც კიდევ შესანიშნავი მეორე ნახევარი ოღონდ ცოტა მოგვიანებით და აი ეს კიდევ მალე. ეს მალე. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და თქვენთვის გავშალე წრიული ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. ნახეთ რა ლამაზი არკანებია, რა მხელა ემოციები ჩანს, როგორი პოზიტივია რა. Როგორი პოზიტივი ჩანს, სამყაროსკენ მიმართულია ეს თასები და კვერთხები. აი ესე. ღვთისშეწევნაა ძალიან დიდი თქვენზე და ამისათვის მადლობა უთხარით სამყაროს. Მადლობა თქვენ თითოეული ლაიქისთვის, მადლობა ყველას, ვინც იწერს ახლა ტაროს ჩემს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა. Da, imediat rom gamoițert, rom argamokchet momovalshi, momovalshits, ai eseti taros sajaro gashlepi. Rad shekheba personalura taros kartis gashlis suvultatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damiriget dami mesijet da vtkvat ro saati da tkventvis gavshalo taro. Თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ როდის, რანაირად, როგორ, რატომ, რისთვის, როგორ მოიქცეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი კვირა დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.